თავდაპირველად დავიწყოთ იმით, რომ თბილისის გენერალური პროკურატურის საგამოძიებო სამსახურში გამოკითხვების სერია უკვე დაიწყო. პირველი, ვინც საგამოძიებო უწყების თანამშრომლებს მანდატური სამსახურის წარმომადგენლების წინააღმდეგ ჩვენებას მისცემს, არის სამოქალაქო აქტივისტი რუსკამ ჭედლიძე, რომელიც ამტკიცებს, რომ რამდენიმე დღის წინ საქალაქო სასამართლოში მანდატური სამსახურის უფროსმა და სხვა თანამშრომლებმა მასზე იძავადეს. რუსკამ ჭედლიძე ამტკიცებს, რომ ჯგუფური ძალადობის დროს მან მიიღო ფიზიკური დაზიანებები, რის შემდეგაც გადაწყვიტა სამართლებრივი დავა ეწარმოებინა მანდატური სამსახურის წარმომადგენლების წინააღმდეგ, რადგან ამბობს, რომ მათ უფლებამოსილებებს გადაამეტეს ძალადობრივად და შესაბამისად სამოქალაქო აქტივისტმა გენერალური პროკურატურის საგამოძიებო უწყებას შეატყობინა მანდატურების მხრიდან სავარაუდო უფლებამოსილების გადამეტების ფაქტთან დაკავშირებით. ამის შემდგომ უკვე საგამოძიებო უწყებამ სამოქალაქო აქტივისტი დაიბარა გამოკითხვაზე, ის ამ წუთებში არის უკვე შესული საგამოძიებო უწყებაში, გამომძიებლების კითხვებს პასუხობს ის ამ წუთებში და ამბობს, რომ ვიდეო მტკიცებულებები, რომლებიც ასახავს უფლებამოსილების გადამეტების ფაქტებს, საგამოძიებო უწყების თანამშრომლებს გადასცემს, თუმცა მას არ აქვს მოუდინი, რომ რაიმე სახის სამართლებრივ რეაგირებას მიაღწევს, რადგან ამბობს, რომ ამ პერიოდის განმავლობაში საქალაქო სამსახურის მანდატური სამსახურის წარმომადგენლებმა არაერთხელ იძავადეს მოქალაქეებზე, მათ აწარმოებს სამართლებრივი დავა მათ წინააღმდეგ, თუმცა ამ პერიოდის განმავლობაში არც ერთი მანდატურის შესაბამის პასუხისგებაში არ არის მიცემული. ყველანაირი ძალადობის კადრი არსებობს, რაც ჯგუფურად განახორციელა მანდატური სამსახურმა და პირადად დავით მატიაშვილმა ჩემზე ყველანაირი სამხილი არსებობს, მაინც მგონია, რომ არაფერს არ მოიმოქმედებენ, თუმცა პროკურატურას მიუმართა იმიტომ, რომ შემოიდოს თაროზე ეს საქმე და აუცილებლად მოხდება სამართლიანი სასამართლოს პირობებში, როცა ამ ქვეყანაში ეს რუსული რეჟიმი დამთავრდება ქოციანობა და უკანონობას დაერქმევა თავის სახელი და კანონიერად მოხდება ყველაფრის გამოძიება. ძალიან გაუბრაზდი, როცა ადგილზე გამოვიძახე 112 და არანაირი რეაგირება არ მოხდა 3 საათის განმავლობაში, არც ერთი ეკიპაჟი არ მოვიდა ადგილზე და მე მომიწია სასამართლოს წინ ტრასაზე გადასვლა და გაჩერება ეკიპაჟის, რომ მიშველეთ თქო მეთქვა. ამის შემდეგ მეორე დღეს დილით დავრეკე პროკურატურაში და პროკურატურამ მითხრა, რომ დღევანდელ დღეს მოვსულიყავი, მოხდებოდა ჩემი გამოკითხვა. საბარებული გამოკითხვაზე რუსკამ ჭედლიძე მანდატური სამსახურის თანამშრომლების მხრიდან განხორციელებულ ძალადობის ფაქტზე. მნიშვნელოვანი არის, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც თბილისის საქალაქო სასამართლოს მანდატური სამსახურის თანამშრომლები ან თავად უფროსი ახორციელებს ძალადობას მოქალაქეებზე. ამ უწყებას არაერთი საქმე აქვს გამოძიებაში, თუმცა სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ ერთ წელზე მეტია გამოძიება მიმდინარეობს, ამ დრომდე არანაირი შემაჯამებელი გადაწყვეტილება არ მიუღია პროკურატურამ. დღეს მხოლოდ და მხოლოდ რუსკამ ჭედლიძე იქნება ის სამოქალაქო აქტივისტი, რომელიც საგამოძიებო უწყების თანამშრომლებს მოუყვება თუ რა მოხდა რამდენიმე დღის წინ საქალაქო სასამართლოს ეზოში, მაშინ როდესაც პროცესები დასრულდა და ამის შემდგომ მანდატური სამსახურის წარმომადგენლებმა სავარაუდოდ სამოქალაქო აქტივისტზე იძავდეს. თუმცა რუსკამ ჭედლიძე არ იქნება ერთადერთი პირი, რომელიც საგამოძიებო უწყებას მანდატური სამსახურის თანამშრომლების მხრიდან განხორციელებულ სავარაუდო ძალადობაზე მოუყვება. არსებული ინფორმაციით ხვალ დღის განმავლობაში ადვოკატი მარიკა არევაძე არის დაბარებული გენერალური პროკურატურის საგამოძიებო სამსახურში. ადვოკატიც ამტკიცებს, რომ უფლებამოსილებას გადაამეტეს საქალაქო სასამართლოს მანდატურებმა.